გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ისევ ეთერში ვართ. ვაგრძელებ ჩვენს ეზოთერულ გადაცემას, რომელსაც ეწოდება მზის საათი. ჩვენ ახსენით თუ რატო ეწოდება მზის საათი, ჩვენ ამას თანდათან კიდევ გავიმეორებთ ხოლმე, იმიტომ რომ მაყურებლები თანდათან გვემატება და ზოგიერთი მეკითხება, რომ აი თქვენ რაღაც ახსენეთ, ეს არ გვესმის რაღაც, ნუ ამას ჩვენ თანდათან ყველაფერს ავხსნით დროთა განმავლობაში და ყველაფერი იქნება ყველასათვის ნათელი, ისე როგორც სახარებაში ნათქვამი. ყველაფერი გამჟღავდება და ყველაფერი გახდება ყველასათვის ნათელი, მაგრამ ვისთვის გახდება ნათელი? ნათელი გახდება მხოლოდ და მხოლოდ იმათვის, ვინც ჩაწვდება ჭეშმარიტების არს. აქ გამორიცხული იქნება დოგმატიკოსების, რა თქმა უნდა, მათი თავიანთი ცოდნა, რომელიც არის გამყარებული ერთ ადგილას და იქიდან არ იცვლის საუკუნეების განმავლობაში. რა თქმა უნდა, აქ მოგემატებიან, ჩვენ თავზე არ ვამბობ, ჩვენს ჯგუფზე არ ვამბობ, მე ვამბობ საერთოდ. მოემატებიან როგორც პედანტები, ისევე იქნებიან ადამიანები, რომლებიც თავს წარმოაჩენენ ცოდნეთ და იცით, იტყვიან, რომ აი იცით მე რამდენი რამ ვიცი და ასე შემდეგ. მეგობრებო, ეს არის ადამიანისთვის დამღუპველი, ეს არის ადამიანისთვის და არ ბოლოს დამჩაგრელი არის, დაჩაგრავს ადამიანს ზუსტად ისეთი ხედვა თავის მიმართ და აი ესეთი იცით შეხედულება სხვების მიმართ, რომ სხვებმა არაფერი არ იციან და მხოლოდ მან იცის ერთი რამ. მე პირადად ჰქონდა ასეთი შემთხვევა, თუ თქვენ თავს არ მოგაწყენთ, მოგახსენეთ, რომ ერთ-ერთი ოჯახში მოვიდა ერთ პიროვნება, გამაცნეს მე და მითხრეს, რომ აი ეს ისეთი პიროვნება ცოდნეა და მე გამეხარდა ცოდნე ადამიანთან საუბარს, რა ჯობია და დავსხედით, ვისაუბრა მეუბნება, პირველი რაც მითხრა იყო: იცით მე ვინ ვარ? აი ადამიან რო ამას იტყვის, იცით მე ვინ ვარ, იქიდან უნდა გახვიდე. მეუთხარი: არ ვიცი მეთქი, მე ვარ ერთ-ერთი უდიდესი ხელდასხმული. ო, მეუთხარი: თქვენ ძანდებით დიდი ხელდასხმული, მე ძალიან მოხარული ვარ ასეთი ადამიანის წინაშე ვარ დღეს და ვისაუბრებთ, მეუთხარი, მაგრამ თქვენ თუ ბძანდებით ასეთი უდიდესი, ერთ-ერთი უდიდესი ხელდასხმული, მაშინ თქვენ უნდა იცოდეთ, რას ნიშნავს ყოვლის მომცველი ჭეშმარიტება. მეთქი დაფიქრდა, რა თქმა უნდა, მას პასუხი არ ქონდა, მე ვიცოდი, რომ მას პასუხი არ ქონდა და აი ჩათვალებში, რომ ჩავაშტერდი, ადგა და გაიქცა, დატოვა იქაურობა, წავიდა. და მე ჩვენი მეგობარი გასული იყო სამზარეულოში, ყავის მოსადუღებლად, ასე რომ ვთქვა, და შემოვიდა სანარიშო, მეუთხარი: გაიქცა. მეთქი: ეხლა რაღაცას ეტყოდი შენ იმის თანას, რომ გაიქცეოდა. მეუთხარი: მე არ მითქავს არაფერი. მან თქვა, მეუთხარი, რომ ის ყოფილა უდიდესი ხელდასხმული, მეუთხარი, და მე შეკითხო, დაუსვი და ადგა, გაიქცა. აი ეს არის, მეგობრებო, როდესაც ადამიანს დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე და ამ დროს დიდი წარმოდგენა ვისა აქვს? დიდი წარმოდგენა აქვს მის თავის თავზე, ვინც არაფერი არ იცის, რაღაცა გაუგია. ზუსტად ამას ეწოდება წიგნობრები, სახარებაში რომ წერია წიგნობრები, დღესაც არის სასი არის წიგნობრებით. და ამ წიგნობრება რა მოიტანეს, მეგობრებო, იცით? ამ წიგნობრება მოიტანეს მეცნიერება, შემოიტანეს ბოლო პერიოდში, მე ახლა ამაზე ცალკე მექნება საუბარი. მეცნიერება, ცრუ მეცნიერება შემოიტანეს, ხავს თავგზაუბნიეს. ადამიანმა ვეღარ გაიგო ჭეშმარიტი მეცნიერება რომელია, ცრუ მეცნიერება რომელია. ზოგი უცხო პლანეტებს შეხვდა ელაპარაკება, ზოგი უცხო პლანეტებს გაყვა იქ რაღაცა ერთი პერიოდი, მერე ჩამოვიდა აქ, იყო მერე რაღაცები და აი ესეთი რაღაცა და ხავს, ესე იგი აზომბირებენ ხავს. არი ერთი კიდევ ჟურნალი გამოდიოდა, კიდე იყო ერთი პიროვნება და მე ვუთხარი ეს სად არის შენი ნათქვამი, ესენი მეთქი, და გაბრაზდა და იცით გინება დამიწყო. აი ჭეშმარიტი სიმართლეს ვერ იტანს ადამიანი, მეგობრებო, ეხლა დავფიქრდეთ ერთი რამ. ადამიანი ვერ იტანს სიმართლე, რო უთხრა ჭეშმარიტებას, აი დანს ადამიანი. ძალიან ძნელია, მეგობრებო, ჭეშმარიტების სატანა, ძალიან რთულია. ეს შენ თავში უნდა გადალახო, გადაძლიო ყველაფერი და უნდა მიენდო ჭეშმარიტებას, შე ჩაწვდე. ზოგიერთს ეს ძალიან ადვილია,
მე მაგალითად ახლა მაპატიეც ახლა ტრაბახი გამომივი, მაგრამ ესე იყო, რომ როდესაც პირველად დავიწყე აი ჭეშმარიტების შესახებ საურების მოსმენა და ასე შემდეგ, მე რომ ამბობდი, ხო ეს ხო ესე უნდა ყოფილიყო, ეს ხო ისე უნდა ყოფილიყო, ესე იგი რაღაცა იყო იმისთანა, რომელიც რომ მე მიბიძგებდა ჭეშმარიტებისკენ, მანამ სანამ ჭეშმარიტებას შევიმეცნებდი, ჭეშმარიტების შემეცნებას დავიწყებდი. აი ამას ვამბობ მე. ახლა და ჩემ ცხოვრებაში ესე იყო, ნუ სკოლა დავამთავრე, მერე რა, სულ ეს მერე რა მქონდა სულ. მე შემდეგ ტექნიკური სასწავლებელი დავამთავრე, სპეციალობა მივიღე, მერე რა, მერე კიდევ სხვა მუშაობდი, მერე ინსტიტუტი დავამთავრე, ვიფიქრე, მერე რა, აი მერე სულ, ესე იგი სულთვის ვიყავი იმის ცდელობაში, რომ რაღაცა მიმეღწია რაღაცას და ვერაფერს ვერ აღწევდი. ესე იგი კი ცოდნა მიიღე, იქ იმუშავე, მე რა ამითი ამოიწო რა ყველაფერი. ესე იგი მე მიბიძგებდა აი ის მოტივი, რომ მე მომეძებნა ჩემი კოსმეური მისია, რაღაც მისია არის პიროვნული, მისია არის სოციალური, მისია არის კოსმიური. ახლა გენიოსებს ახლა მაგალითად გოეთეს კოსმიური მისია ჰქონდა პირდაპირ. პირდაპირ კოსმიური მისია, ზე გენიოსები რომ არის, იმას პირდაპირ კოსმიური მისია. მაგრამ პიროვნულ ურთიერთობაში ისინი იყვნენ რაღაცა ძალიან პრიმიტიული ურთიერთობა ჰქონდათ. მაგრამ აი კოსმიური მისია ჰქონდა ძალიან დიდი. რა თქმა უნდა, არ იყო სრულყოფილება მათი სამივე მისიაში ყოფილიყვნენ, სამივე მისია მიეგნოთ, სამივე ყოფილიყვნენ სრულყოფილები, იმიტომ რომ ცნობიერი სამშვინელი არ იყო მაშინ, იმ პერიოდი არ იყო ცნობიერი სამშვინელი. აი ახლა მე ლაპარაკობ ზუსტად აი იმ ცნობიერ სამშვინელზე, სულ ცნობიერ სამშვინელზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ ამ ეპოქაში ვიყოფებით ახლა და ჩვენ ეს ეპოქა უნდა გადავლახოთ ისე, რომ ცნობიერება გავხსნათ და ცნობიერი გახსნით ცნობიერებიდან ჩვენ. ჩვენ რას ვაკეთებთ ამ გახსნით ცნობიერებით? ჩვენ მივდივართ წინ, მივდივართ მაღლა, მივდივართ ზემოთ და ჩვენ როდესაც გარკვეული პერიოდის შემდეგ მოხვდები ზეციურ სამყაროში, იქ უკვე გზა გახსნილი გვექნება. აი ამას ქვია ზუსტად ქრისტესკენ მიმავალი გზა. აი ეს არის სახარება, არის ქრისტესკენ მიმავალი გზა და აი ზუსტად სახარება, ქრისტესკენ მიმავალი გზა არის ჩვენი გზა მიახლოებისა უფალთან. სხვა გზა არ არსებობს, მეგობრებო, და წერია აქ, რომ მერე იქნება თავში ხელის ცემა და კბილების ხრჭენა. აი მერე იტყვიან, აი რატომ მაშინ არ გავაკეთეთ, რატომ მაშინ ერთის ციტყვაც არ ვისწავლეთ, არ შევიმეცნეთ ჭეშმარიტება და ძალიან გვიან იქნება უკვე. მერე უნდა დაველოდოთ, როდის იქნება ჩვენი მეორე შემდეგი რეინკარნაცია, იმ რეინკარნაციაში მერე კიდე დაგვავიწყდება ყველაფერი და ასე შემდეგ. ამიტომ მეგობრებო, სახარების კითხვა, წვდომით კითხვა, თორემ კითხულ დოგმატიკოსებიც კითხულობენ სახარებას და იეჰოველებიც კითხულობენ სახარებას, მაგრამ აი იეჰოველებს აქვთ ერთი, მე პირდაპირ უნდა ვთქვა, ერთი დადებითი თვისება აქვთ მათ. ისინი კითხულობენ, მართალია რად ყველაფერს ვერ გებულობენ სწორად, რომ ეუბნები ხოლმე ეს, ამიტომ ცოტა ჩერდებიან, მაგრამ მთავარია რომ კითხულობენ. აი ამაში მათ პლიუსი აქვთ, ის უყოლა თავის ეპირათიციან, მაგრამ საქმე ისაა, რომ ზეპირათიციან და არა არსობრივად. აი ეს არის ცუდი. ზოგი რაღაცები იციან, რა თქმა უნდა, ზოგი რაღაცა, ზოგი ჩემთან მოსულან ხოლმე, მისაუბრია, ყონია ურთიერთობა რაღაც, მე არასოდეს არ ვეთქვი, რა შენ იაღოველი ხარ, ბოშორდი აქედან ჩემთან ან უმოდი ხარ. არა, ყველას უნდა უთხრა, მოძანდით, კი, ვისაუბროთ. აი როცა არის ის ადამიანი, მაშინ იწყვის, აა შენ მოშორდი აქედან, შენ იაღოველი ხარ. არ შეიძლება ეს, მეგობრებო, ის იაღოველი რომ არის, არა, შენ თუ მეტი იცი, პირიქით უნდა დაუძახო და უნდა დაუმტკიცო შენ, მაგრამ რას დაუმტკიცებ, როცა შენ წაკითხული არ აქვს, ერთხელაც კი. ეს მე ვიცი, ჩემ თვალწინ ხდებოდა ეს ამბები. ეხლა რა მინდა მოგახსენოთ, სხვათაშორის სახარებაში ყველაფერი წერია იმისკენ, რომ ვიაროთ ღვთისკენ, მაგრამ აი აქ რა წერია სხვათაშორის არის ძალიან კარგი, რომ მე მოვედი არა მშვიდობისათვის, მე მოვედი ცეცხლი და მახვილით, ეს ნათქვამი მაქვს, რომ წერია კი ბატონო, მე მოვედი თქვენს გასაყოფათო. რა გაყოფაზეა ლაპარაკი, მეგობრებო? მე მოვედი თქვენს გასაყოფად, რატო გაიყონ ვინ იქნება ღვთაებრივი ადამიანი
და ვინ არ იქნება ხთაებრივი ადამიანი. ეხლა ვინ მეტია, ვინ ნაკლებია, ჩვენ ყველა ვიცით და მე ამაზე არ დავიწყებ ლაპარაკს და ეს ძალიან სხვა არის. მე უბრალოდ მინდა ეს შესავალი სახით გავაკეთე თქვენ და ერთი რამ კიდე უნდა ახსნა ამას ჩვენ უფრო როგორ იცით, აი დაწვრილებით განვიხილავთ, მაგრამ მე მინდა ეხლა მაინც მოგახსენოთ, იმიტომ რომ ყოველი ჩვენი საუბრის დროს ჩვენ თუ რაღაც არ წავიღეთ, ისე არაფერი არ გამოვა, თქვენ არ გეკონოთ მეგობრებო, ეს შენ ყველაფერი ზეპირად ვიცი და ყველაფერს არა გენაცვლები, მე ვზივარ სახლში ვმუშაობ იმისათვის, რომ რაღაც მოვიტანო და ჩვენ ერთი შეხვედრით ჩვენ რო დავშორდებით და გისურვებთ ყოველი კარგს თქვენი ტყვით, კი დღეს მე მოვისმინე, მაგრამ რა მივიღე? აი რა მივიღე? მივიღე პური არსობისა. აი ეს არის, თუ ვერ მიიღეთ თქვენ პური არსობისა, ჩემი ბრალი იქნება და არა თქვენი ბრალი, მეგობრებო. ამიტომ მე ყველაფერს, რა თქმა უნდა, ყველაფერი ისე არ ვიცი, როგორ საჭირო არის, მაგრამ ჩვენ მოგვევლინება დიდი მასშტაბები, ჩვენ დიდი მასშტაბებისთვის ვემზადებით, რომ მოგვევლინოს დიდი მასშტაბები და მე ყველაფერი გვასწავლოს. და მე ახლა ვაკეთებ რას, რომ ჩვენ პირველი, მეორე, მესამე პატარა საფეხურები გავიაროთ, რომ ჩვენ მასშტაბები რომ მოგძანდება, ჩვენ მასშტაბებს შევხვდეთ უკვე ღირსეულად, ღირსეული მოწაფეები გავხდეთ. აი ახლა რატომ არის, რომ უმაღლესი რომელიც ადამიანი ის სწავლობს სკოლაში. სკოლაში თუ არის სწავლა, უმაღლესი ვერ შევა, ხომ? აი ესეო, ჩვენ უმაღლესი რომ შევიდეთ, ამიტომ სკოლაში უნდა ვისწავლოთ, ჩვენ ვართ პირველი კლასის პირველი დასაწყისია. ნუ როგორც არის. მაგრამ მე ახლა რამე და მოგახსენოთ. აი ეს ციგნი არის ქრისტესგან მავალი გზა. მაგრამ რომ ქრისტე რო ამბობს, რომ მე მოვდივარ ცეცხლი. ცეცხლი მე აღვხსენი რა არის. ესე იგი, როცა ჩვენ ვითვისებთ, ამით ჩვენ ვიწვით. და ვიწვით ამით, რა თქმა უნდა, და ცეცხლი ღივის და კიდეც ამბობს, რომ მე როდის იქნება მოესწრებ იმას, რომ ცეცხლი დაინთება. აი ცეცხლის დაინთებაზე ლაპარაკობ ზუსტად იესო. რომელ ცეცხლის? აი ჩვენში, რომ ჩვენ გულში რომ ცეცხლი დაინთება, რო აალდება და კოსმოსიდან რო გამოჩნდება, ეს ნათქვამია დიდი ხელდასმულის მიერ, რომ კოსმოსიდან ასეთი ადამიანები ჩანან, როგორც ციცინათელები, აი ესე ანათებენო. ეს ძალიან საინტერესო რამ არის. ციცინათელები ვითანათებენო, აი ჩვენ ვიწოდეთ და უნდა ვანათებდეთ. აი როდესაც გარეთ გამოდიხარ, შენ უნდა ანათებდე. იქ რა ხდება, იქ ათასი რაღაცა არის, იქ ნუ პოლიტიკაში აყვებიან დაყვებიან და მაგას თავი და ჩვენ მთავარი მიზანი არის ქრისტეს გზაზე ვიაროთ. შენ ვერაფერს მსოფლიოში ვერაფერს ვერავინ ვერ შეცვლის. თვით ქრისტემაც ვერ შეცვალა ვერაფერი, როგორც მიდიოდა ისე მიდის დღეს. ისე მიდიოდა მაშინაც. ისე იყვნენ მაშინ ბარბას მომხრე ხალხი და დღეს ისევე არიან. თქვენ რა გონიათ, არ არიან? არიან ისევ ისე. ამიტომ აქ ჩვენ ის პატარა ნაწილი იქნება, რომელიც ივლის ქრისტეს გზაზე და აი ეს არის ზუსტად ნათქვამი, რომ ცეცხლი, მაგრამ მახვილით ვიღაზე მოდის. აი ეს არის საკითხი. კი ბატონო, ცეცხლი გასაგებია, რომ შენ რო სწავლობ, შენ იწვი ამ დროს, რა თქმა უნდა, იწვის აქ უჯრედები, რომელიც გონების უჯრედები, გულის უჯრედები, ნებელობა, ერთლიან თელი სხეული იწვის იმისათვის, რომ ესე გამოასხივო. გამოასხივო და რა კარგია, იცით მეგობრებო, რო სამას ასხივებ. ისეთი კარგი რამ არის, რომ შენს გარშემო ძალიან დიდ დადებით აურას ქმნი. და არა იმას, რომელიც დადის წყდიადით და ის აურას და საერთოდ იქაურობას აბნელებს. აი ეს არის. აი იმათვის რა არის? იმათვის მახვილია. აი ჩემო ძვირფასებო. აი გასაყოფად მოდის, ხო? მე ცეცხლი ეკუთნის, ამას მახვილი ეკუთნის. მაგრამ მახვილი რომ ეკუთნის, ეს რა არის? ეს რა გზა არის, მეგობრებო? მახვილი რომ ეკუთნის, ეს არის განკითხვის გზა. ამიტომ ეს ციგნი არის როგორც ქრისტეს გზისკენ მავალი გზა, ასეთვე ეს ციგნი არის განკითხვის ციგნი. დიახ, განიკითხება ამ ციგნით. ჭეშმარიტება განიკითხავს ადამიანს. ამიტომ გეუბნებია, ნუ განიკითხავ, ნუ რა ვიცი, იმიტომ ჭეშმარიტებაში არ ახარ და ვიზი განკითხავი ხარ? სიმართლე გაქვს? რომელ სიმართლეზეა ლაპარაკი? რომელის ტყუილებზეა აგებული, ხომ? რომელი სიმართლეზეა ლაპარაკი? აი სულ ყველა ლაპარაკობს სიმართლე, სიმართლე, სიმართლე და ბოლოს გამოდის სულ ყველაფერი ტყუილი. დავაკვირდეთ რა ხდება. განსაკუთრებით საერთო და ბოლო 30 წლის განმავლობაში რა ხდება? სულ ყველა
ხალხი თავპირს ამტრევს ერთმანეთს იმისათვის, რომ მოხდეს იქ. რატომ? იმისათვის, რომ ხალხის კეთილდღეობისთვის არის ეს ჩხუბები და დავით არაბა და თელი ამბავი და ისე რა ქვია ხმების მოპარვა და ეს არა გენაცვალი თავიანთი ჯიბისთვის არის ეს არაფერი არ არის არავის არ დაიჯეროთ იტყუებას უყველა აი მართალი წიგნი ეს არის სიმართლე აქ არის ჭეშმარიტება აქ არის მე აქ ვიდევს ვეფხისტყაოსანიც აქ ვიდევს ეს ჭეშმარიტება არის გუში ის წინა ლექციაზე მე თქვენ წინა ბოდიში მაპატიეთ წინა საუბრის დროს მე აღვნიშნე რუსთაველი როგორ ლაპარაკობს ადამიანის ბუნების ესე იგი 4 სტიქიაზე ცეცხლი, წყალი, ჰაერი და რატო ლაპარაკობს ის? ის ლაპარაკობს, იმიტომ რომ ვეფხისტყაოსანი ვამბობ და ვიმეორებ. ეს არის საერო სახარება, რომელიც არც ერთ ეს არ აქვს გარდა ქართველებისა. უბედურება ეს არის, რომ აი ამის პატრონი ამის დღეს, აი ასეთ დღეში ვართ. რატო? ჩვენ ვართ ჩავარდნილი პედანტურ მდგომარეობაში, დოგმატურ მდგომარეობაში და აი ასეთი და ამ ეთი კვაყოფილდებით. ხო, ეს კი ვიცი ეს ყველაფერი მე. ხო, ეკლესიაში ვიყავი, კი, იქ სანთელი დავანთე და ამით დამთავრდა ყველაფერი. აი ეს არის ზუსტად პედანტურობა ეს არის, მეტი არაფერი. არა, ყოველ დღე საფეხურზე ასო, ყოველ დღე პატარა თუნდაც საფეხურზე ასო, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ეს აუცილებელია ჩვენთვის ეს. აი ეს არის სწავლა, ეს არის განათლება. და ეს არის ჭეშმარიტების გზაზე სიარული. აი რასაც მე კი არ ვამბობ, მე გადმოგცემთ მეგობრებო, მე არ ვამბობ ამას, ამას ამბობს სახარება თვითონ. ეხლა ჩვენ აღვნიშნეთ ადამიანი როგორც სამწევრო არსება, ხომ? გონება, გზნობა და ნებელობა. ესეც არის აღნიშნული რუსთაველის, ესეც აქვს ფათისორის გონება, გზნობა და ნებელობა, როგორ არის გონება, გზნობა, ნებელობა, ერთმანეთის გადაბმული როგორ არის, ერთმანეთთან როგორ არის კავშირში. და ადამიანი როგორც 4 სხეულის მატარებელი. ეს წარმოიდგინეთ ახლა 4 სხეულის მატარებელი ადამიანი უყურეთ 4 სხეული ჩვენ ვთქვით წინა საუბრის დროს და მე ახლა გავიმეორებ უბრალოდ ესე იგი ფიზიკური სხეული რომელსაც ჩვენ ხედავთ ვიზუალურად შემდეგ არის ეთერული სხეული რომელთან ჩვენ ვაზროვნებ რომელთან სიცოცხლე არის ჩვენში ეს არის ორივე ფიზიკური, ეთერული და ეს ფიზიკური სხეული და ეთერული სხეული ეს ორივე არის მატერიალური სხეული, შემოძვირფასებო. და შემდეგ მოდით კოსმეური სხეულები. ჩვენ აღვნიშნეთ, როგორ მოდის ასტრალური სხეული და მენტალური სხეული, ანუ მესხეული. აი ეს 4 სხეულის მატარებელი. ესე იგი, სხეული გვაქვს ჩვენ 4. დიახ და სამი წევრი არის ჩვენ სხეულში. სამი წევრი არსებობს, ესე იგი, ეს არის თლიანად გონება, გზნობა, ნებელობა. და რა არის ეს 4 და 3 და 3 და 4, 3, 4, 3 და გამოვიდა 64, ხომ? ესე იგი, ადამიანში არის 64, მაგრამ რა შემთხვევაში ადამიანში 64? 64 არის ადამიანში იმ შემთხვევაში, როდესაც ფიზიკური სხეული, ეთერული სხეული, ასტრალური სხეული და მენტალური სხეული ჯანსაღ მდგომარეობაშია. აი რა ხდება. საიდან შეიძლება ახლა დაამდგინოს ადამიანს რომ ჯანსაღი სხეული, ჯანსაღი ვამბობ და აი მე იცით რა არის, მუხლი მტკივა, მე დაუშვათ იქ თირკმელი მტკივა, მე იქ რაღაცა ჩხლეტას გზნობ გულში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველი ტკივილი ეს არის ნიშანი იმისა, რომ დაზიანებულია ეთერული სხეული. ეთერული სხეული რომ დაზიანებულია, ეს გვეუბნება რომ დაზიანებულია ასტრალური სხეული. ჩვენ აღვნიშნე მაშინ მე წინა იმას საუბრზე ეხლა და კიდე მრავალჯერ გავიმეორებ და მე აქ იქ ექიმებთან ურთიერთობა და იქაც ვიტყვი ამას. ისინი მკურნალობენ ფიზიკურ სხეულს. იმას ტოვებენ, საიდან შემოვიდა, იმას ტოვებენ. არა, იქიდან უნდა დავიწყოთ, მაგრამ ექიმი არ იცის ასტრალური სხეული საერთოდ თუ არსებობს და რო ორგანიკულოს ეს წარმოდგენა არ აქვს. ეხლა ამიტომ რა არის? ა ტკივილი მოხსნა, კარგად არის. რა არის კარგად? ტკივილი მოხსნა, მართალია, გამაყუჩებელი მისა იქ ნებსი გაუკეთ რაღაც. კარგად იყავი, წადი. მე ის დაავადება უარესდება ადამიანებს, მე ისე იგზნობს და დაარტყავს ისე რომ მე ეს ვეღარ კურნალოს ეს ექიმი. მე კიდე და მიდის ეს მთელი ჯაჭვი რომელიც არის არ აქვს დასასრული.
და ბოლოს ითვლება ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ამიტომ რა არის სიჯანსაღის პირველი წყარო? სიჯანსაღის პირველი წყარო არის ჭეშმარიტება, შემეცნება. ჭეშმარიტება რო შეიმეცნებ, იქ გადაკეტილი იქნება დაავადების გზა, რო შემოვიდეს შენთან. აი არის ახლა 1000 რაღაცებს ამბობენ, იქ გავრცელდა ეს, გავრცელდა თელი ამბავი, იქ ვაქცინებია საჭირო. ხალხო, რა ვაქცინა, რის ვაქცინა? აი ვაქცინა სად არის? სიჯანსაღის, სრული სიჯანსაღის ვაქცინა. მე მოვიტანე ერთი მაგალითი, ერთი რამოდენიმე საუბრის წინ იყო. ნოსტრადამუსი დადიოდა ამ ჭირიან ხალხში და არჩენდა ჭირიანებს და მოვიდა სახლში, ცოლი გარდაცვლილი დახვდა, შვილები გარდაცვლილი დახვდა, წავიდა ისევე და მაინც არაფერი არ დაიმართა. რატო? იმიტომ რომ ჭეშმარიტების ნაზიერები კაცი იყო. ის კოსმიური არსება იყო. მას ჰქონდა კოსმიური მისია და ის კოსმიური მისიას ატარებდა და არ ავად არ ხდებოდა. არც არაფერი გადადებია და არც არაფერი გადმოდებია. იყო მშვენივრად. აი რა, და მე შესანიშნავი ტრაქტატები დაგვიტოვა. აი რომელსაც უნდა გახსნა და ყველა. აი მეგობრებო, რაზე მიდო და მე მესაუბრა და ეხლა მიდა შემდეგ თემა გავაჟღერო. ჩვენ აღნიშნეთ, ესე იგი, გონება, გული და ნებელობა. ნებელობა, ეს არის ჩვენი, ესე იგი, ჩამოყალიბებული ნება, ჩვენ რა ნება გვაქვს ჩვენ თვითონ და ეს არის ჩვენი სამშვინელი. ეს არის ჩვენი სამშვინელი, რომელიც არის ჩვენი შინაგანი სამყარო. ამ სამყაროს ჩვენ ვაყალიბებთ, მეგობრებო. ამას ვაყალიბებთ ჩვენ. აქ მონაწილეობს, რა თქმა უნდა, აღზდის მომენტი აღნიშნეს ჩვენ წინაებაზე და ეს არის ძალიან კარგი და აქ ბევრი მომენტი არის ასეთი. და გვაქვს კიდევ სული. სული, ეს არის შინაგანი მორალური ძალა. ეს შინაგანი მორალური ძალა, რა თქმა უნდა, შემოდის კოსმოსიდან, ეს შემოდის ღვთაებიდან და შინაგანი ეს ძალა, მორალური ძალა ყოველთვის იქნება, რა თქმა უნდა, მორალური და არა ამორალური. იმიტომ რომ ის ღვთაებრივი არის. ამორალური ხდება მაშინ, როდესაც შენ ამ სულს, ესე იგი, თანდათან გვერდზე გაწევ და მეორე შემოდის, მეორე იქავი არის ჩასაფრებული, მაცდური სული შემოვა ის და მე აი რაც მოხდა ედემის ბაღში. აი ეს არის. ეხლა დანარჩენი შესახებ მინდა მოგახსენოთ ჩვენ წინა თემა, როდესაც განვიხილეთ, იქ ქონდა საუბარი ასეთ რამეზე. ესე იგი, სახარება ჩვენ რაც ვიცით და ყველაფერი ეს საიდან მოდის, როგორ მოდის და იყო თუ არა რამე ისეთი, რომელიც, რა თქმა უნდა, სახარებას გამოხატავდა, ასე თუ ისე, გამოხატავდა რაღაცა ღვთაებრივ ჭეშმარიტებას, გამოხატავდა რაღაცა და სად იყო ეს, როგორ გამოიხატებოდა და რანაირად ხდებოდა ამის გამოხატულება, როგორი ფორმით იყო გამოხატული, როგორი შინაარსით იყო გამოხატული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ამას მოგახსენებ. ეხლა ავიღოთ უბრალოდ აი ესეთი ფიგურა, როგორც არის ჯვარი. აი ჯვარი არის მოცებული. ჯვარი, რა თქმა უნდა, დიდი ხანი არის არსებობს და ჯვარი რამდენი საუკუნე კი არა, რამდენი მილიონი წელი კასმა არის. იმიტომ რომ ამას სხვადასხვა დროს სხვადასხვა დატვირთვა ჰქონდა. მაგრამ ძირითადად დატვირთვა მისი არის, რომ ის არის მზის გამოსახულება. და მზის გამოსახულება კიდევ რას ნიშნავს? ჩვენ ახლა სხვანაირად უყურებთ ამას. იქ არის მზე, არის როგორც ქრისტეს სული, მაგრამ აქ სხვა რაღაცა მინდა კიდევ გითხრათ. ჯვარი ჩვენში რას წარმოადგენს? მე ამას დაგიხატავთ და მოგაწოდებთ ზუსტად ჯვარი რა არის ჩვენი. არის ეს ვერტიკალური ხაზი და ჰორიზონტალური ხაზი. ვერტიკალური ხაზი, ეს არის ვერტიკალი, ესე იგი დედამიწისა და კოსმოსის კავშირს ნიშნავს და ჰორიზონტალური ხაზი ნიშნავს მიწიერ ცხოვრებას. ახლა რა ხდება? მიწიერ ცხოვრებას შეძლო. ჩვენ ვისწავლეთ ფიზიკა, ქიმია, იქ ხელობა ვისწავლეთ, იქ ზოგი ექიმი გამოვიდა, ზოგი ინჟინერი გამოვიდა, ზოგი ხელოსანი გამოვიდა, ნუ რაღაცა ვსწავლობთ ყველაფერს. ეს არის უყოლაფერი ჰორიზონტალი. და აი, როდესაც თქვენ ამასთან ერთად ღვთაებრივ
იმას რა ქვია მიიღებთ თქვენ ღვთაებრივ ჭეშმარიტ ცოდნას. აი ეგ უკვე ღვთაებრივი ჭეშმარიტი ცოდნა, რომელიც მოდის კოსმოსიდან თქვენ შემოიტან დედამიწაზე, ეს უკვე ვერტიკალური ხაზია. ესე იგი ჰორიზონტალური ვერტიკალური ხაზი ერთმანეთზე არის ჯვარი. ესე იგი რა არის ჯვარი? ჯვარი არის კაცობრიობის ევოლუციის ნიშანი. კაცობრიობის ევოლუციის და არა განვითარების ნიშანი. მეგობრებო, განვითარება სხვა რამეა, ევოლუცია სხვა რამეა. განვითარება არის განვითარება, აი დავუშვათ, განვითარდა რაღაცა, ნუ განვითარდა იქ რაღაცა, მეტი არაფერი. განვითარებას ვერ დაარქვევს საერთოდ. ის განვითარება, ევოლუცია არის სრულყოფილი განვითარება. აი, კი ბატონო, სრულყოფილი განვითარება გასაგებია, რომ ყველაფერი არის. ევოლუცია ეს ნიშნავს საყოველთაო განვითარებას და განვითარება ჩვეულებრივი პრიმიტიულია, ცოტა არ იყოს. ამიტომ ევოლუციაში როდესაც ხარ ადამიანი, ვერტიკალურ ხაზსაც უნაფლობდე, ჰორიზონტალურ ხაზსაც უნაფლობდე და აი თქვენ ახართ მაშინ ჯვრის მატარებელი და ის არის ქრისტე რო ეუბნება ადამიანს, როცა იბადება ეუბნება, რომ აიღე ჯვარი და გამომყევი მე. როდესაც მიდის ამ ქვეყნიდან, ეუბნება ჯვარი მომიტანე, და მაშინ დააახსენდა, რომ მაშინდელი დანაპირები გააახსენდა და უკვე გვიან არის. აი მეგობრებო, ავიღოთ ჯვარი და ვატაროთ. აი ეს არის ჯვარი კაცობრიობის ევოლუციის, ანუ პიროვნების, იმიტომ რომ როგორც გოეთე ბრძანა, პიროვნება ეს იგივე კაცობრიობაა. აი ამიტომ მინდა მე ეს გითხრათ, რომ თქვენ როდესაც ამას აიღებთ, როდესაც ამას განავითარებთ თქვენ მეობას, აი ეს უკვე არის. და რა ქვია ამ ადამიანს, ასეთ ადამიანს? ასეთ ადამიანს ქვია კეთილშობილი ადამიანი. აი უწინ მეფის რუსეთის დროს იყო ჩვენთანც, ეს რა თქმა უნდა მარტო იმ პერიოდში, რევოლუციამდე პერიოდში ვამბობ, იყო კეთილშობილთა სასწავლებლები. რას ნიშნავდა კეთილშობილთა სასწავლებლები? იქ ყველას კი არიღებდნენ. კეთილშობილ ოჯახში დაბადებულ, კეთილშობილ აღზრდილ ბავშვს იღებდნენ, რომ იქიდან გამოსულიყო კეთილშობილი მასწავლებელი, უბრალოდ პედაგოგი. და იმას ესწავლებია სხვებისთვის. რა იყო ამ კეთილშობილებაში? ის სწავლობდა, როგორც ქცევა იყო, სხვადასხვა საგნები იყო, ჩემო ბატონო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მაგას, ამას პლუს კიდევ უნდა გაეკეთებინა თავისთვის ყოველივე სიკეთე, გარშემო ყველა უყურებდა, რომ ეს კეთილშობილი სასწავლებლის დამთავრებული ან იქ მოქაური გიმნაზიების კეთილშობილი სასწავლებლებში ითვლებოდა, აი იქ იყვნენ დიდებული და გამოდიოდნენ, როგორი ადამიანები იცი, ის ადამიანები მეგობრებო ანათებდნენ. მე მყავდა პედაგოგები, მე აღნიშნე წინას აუბრებში, პედაგოგი მყავდა, ორი სამი პედაგოგი, ერთი იყო მე არ მასწავლიდა, მაგრამ ჩვენ სკოლაში ასწავლიდა სხვა ჯგუფებს, სხვა კლასებს. და ეს ადამიანები როგორ იყო იცი? ო, ისინი როგორ არასოდეს ცუდად არ მოგმართავდა. ყმაწვილო, თქვენ გონი რაღაც დააშავეთ. იმას არ გეტყოდა. ეს მასწავლებელი დაგიჭერდა და ყურს აგიჭერდა, თავში წამოერტყა კიდეც. ის ამას არ იკადრებდა, ის ისე გეტყოდა, რომ შენ უკვე სიცხეში ვარდებოდი და ბოდი სიტყოდი და მეც აღარ დავაშავებ. აი ეს იყო აღზრდის შესანიშნავი. რა თქმა უნდა, მე ეს დაიკარგა და მე სად ისის დაიკარგა და მე მასწავლებლობაზე გადავიდა. მარტო მეტი არაფერი, მარტო მასწავლებელი იცი, საგანი დამთავრებულია, გაუშვი სკოლაში ისწავლე. პედაგოგიკის ნოლი ჰქონდათ მათ და ამიტომ ზოგიერთი მასწავლებლებიც აი ესე იყვნენ, რომ მე პირადად ჩემ ცხოვრებას ეგეთქვით, რომ მე ფიზიკაში ვიყავი ძალიან ძლიერი მოსწავლე. ფიზიკის ამოცანებს პირველი ხსნიდი. იყო ასეთი, ფიზიკაში ვიყავდა ძალიან აი კირკიტი, რომ ვთქვათ რა, ყველანაირად. მათემატიკაში ვიყავი სამოსანი გაჭირებული და ორებსაც ვიყავი ხოლმე და გიჟდებოდეს სკოლაში, რომ ეს ბავშვი მათემატიკაში 2 და 3 ანებს იღებს და ფიზიკაში 4 და 5-ები აქვს, რანაირად არის ეს? აი იმიტომ რომ მე მათემატიკაში მასწავლებელი მყავდა და არა პედაგოგი. ამაში არის უბედურება, მეგობრებო. ეხლა გონია მასწავლებელიც სანატრელი გახდა. აი კამდე მივედით უკვე. მეგობრებო, რა პედაგოგებზე ლაპარაკი? ეს საოცრება არის, საოცრება ხდება, მაგრამ ჩვენ ეს უნდა გადავლახოთ. ეს ყველაფერი ხდება იმისათვის, რომ ჩვენ გადავლახოთ ყველაფერი, გადავლახოთ, ასე რომ ვთქვათ,
ჩვენი წოდნით, ჩვენი შემეცნებით და ჩვენი აი ეს დამოკიდებულებით. ახლა რა მინდა მოგახსენოთ თქვენ აი ეს პედაგოგიკასთან დაკავშირებით გესაუბრეთ, მაგრამ ჩვენი აღმზრდელი და ჩვენი მიმართველი ეს არის ჩვენი წვდომა ჭეშმარიტებაში. ჭეშმარიტებაში ის ყველაფერია მეგობრებო. ვერავინ ვერ დაიკვეხნის, ვერავინ სოფლიოში ვერ იტყვის ისეთ რამეს. თუნდაც ჭეშმარიტ, თუნდაც აი ბრძნული აზრთა სამყაროში და აი ამან ეს თქვა, იმან ეს თქვა, ვირა თქვა, რას ლაპარაკობთ? ყველაფერი აქ არის. არ არსებობს ისეთი რამე თქვა, რომელიც აქ არ იყოს. რუსთაველი რო რუსთაველი არის, აი იქ რასაც წერია, რა სულ ყველაფერს პოვილობ აქ და აქ რაც წერია, იქ იქ პოვილობ. ესე იგი წარმოიდგინეთ მეგობრებო, ჩვენ რა დიდებულ გზაზე ვდგევართ. თუნდაც დღეში მე ვამბობ და კიდევ მეორებ, მარტო ლოცვები არაფერი არ არის. ლოცვები საჭიროა და აუცილებელიც არის, მაგრამ მე მაინც გეტყვით ერთ რამეს, რომ ძალიან კარგი არის თუ ჩვენ თითო თავს წავიკითხავთ. წავიკითხოთ ერთი თავი, ჩავალთ ბოლომდე, მე მოდი თავიდან წავიკითხოთ კიდევ. იქ რაღაცა გაურკვეველი იქნება რაღაცები. მე მეორეთ, მესამეთ, მეოთხეთ წავიკითხოთ. ახლა არ გეუბნებით რომ ერთ წუთში, ერთ საათში იკითხოთ თავიდან ბოლომდე. წავიკითხეთ ხელ კარგი, მე მეორეთ კიდევ იქნება წავიკითხოთ. მე თანთან იხსნება, თქვენ რა შვიდჯერ წავიკითხავთ? პირველად წაკითხულსა და მეშვიდე წაკითხულს შორის ნახეთ რა განსხვავება იპოვოთ. აი მაშინ იტყვით თურმე რა მნიშვნელობა, დიდი მნიშვნელობა აქვს სახარების კითხვას. უდიდესი მნიშვნელობა აქვს, მეგობრებო, უდიდესი მნიშვნელობა აქვს. აი მე თქვენ მოგახსენეთ გუში, რომ აი იქ არის ისე შესანიშნავი სიტყვა, რომ გიყვარდეს უფალი შენი გულითა, შენითა გზნობითა, შენითა გონებითა, შენითა ეს. კი, იქ მარკოს უწერია ძალითა შენითაო დაამატა. მარკოს ლუკას კიდე სხვანაირად უწერია. ლუკას უწერია შენი ფიქრებით, შენი ოცნებით, შენი ყველა, ესე იგი გასტრალური სხეული რო შემოდის, ყველაფერს ამბობს ის. აი რა რატო არის ეს განსხვავებები, მეგობრებო? ეს განსხვავებები იმისთვის არის, რომ ჩვენ განვასხვაოთ ერთი მეორისგან, მეორე მესამისგან და ამით ჩვენ ვიცოდეთ, რომ ვინ როგორ ლაპარაკობს და რატომ ლაპარაკობს. როგორ ახლა ლუკამ თქვა და მათას გამორჩა? არა, მათე ამბობს იმას, რაც ფიზიკურს ეკუთვნის. ლუკა ამბობს იმას, რაცაც ეკუთვნის ასტრალსაც, ფიზიკურსაც ამბობს, ეთერულსაც ამბობს და ასტრალსაც ამბობს. აი ამაშია განსხვავება. ამიტომ წერია ოთხი სახარება, მეგობრებო. როდესაც ზოგს ეგრე დაწერეს და იმიტომ, ეს პასუხი არ არის. ეგ არის დოგმატიკოსების პასუხი, რომელიც სავსეა მთელი ქვეყანა. და დოგმატიკოსებმა სხვათა შორის ერთ რამესაც მოგახსენეთ, რადგან ამას შევეხე მე. მე მოგახსენეთ ერთ რამეს, ადამიანმა რა უნდა გააკეთოს? მეგობრებო, საოცრება ხდება, საოცრება. ის ვინც უნდა ასწავლიდეს ადამიანს სულიერებას, რას ამბობს იცი? ადამიანმა სამი რამე უნდა გააკეთოს თავის ცხოვრებაშიო. პირველი, ადამიანმა ეს გააკეთოს, ეს არის, უნდა მან დარგოს ერთი ხე. კი ბატონო, ძალიან კარგია. უნდა აშენოს ერთი სახლი. კი ბატონო, ძალიან კარგია. უნდა აშენოს სახლი. უნდა გაზარდოს ბავშვი. კი ბატონო, უნდა გაზარდოს ბავშვი. აღზარდოსო არ წერია, გაზარდოსო. ნუ გაზარდოს. ეხლა მოდი ერთ ვარ. ეს სამი რამე არის აუცილებელი. ეხლა მე სად წავიკითხე და როგორ წავიკითხე, მაპატიეთ ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ ვიც წვდებით ამას ვიხვდებით სად არის საკითხული. მოდი დავსვათ საკითხი ასე. აი ამ სამიდან რომელს არაკეთებს ცხოველი? მეგობრებო, უსმინეთ. სახს აშენებს ცხოველი, ბუნაკს აკეთებს ცხოველი. კი ბატონო, ხოლო შინაური ცხოველი არაკეთებს, იმიტომ რომ შინაური ცხოველი შინაურია, იმიტომ რომ ის დამოუკიდებლად ადამიანსა ვერაფერს ვერ გააკეთებს. ახლა ცხენი იქნება თუ ხარი იქნება თუ რაც იქნება, ის ვერაფერს ვერ გააკეთებს თავისთვის. შინაური ძაღლი საყვავს, ჩვენ კატაც ყვავს სახლში, რა ვიცი ვის რა არყავს. ისინი ვერ გააკეთებს, ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი, მაგრამ როცა არის გარეული ცხოველები, მგელი აიღე, ტურა დათვი აიღე, ეს რაღაც, ისინი ბუნაკს თვითონ აკეთებენ, არავის არ ეხვეწებიან, გამიკეთე რამეო, თვითონ აკეთებენ. ახლა უყურეთ, ეს ბოჭით, ესე იგი სახს აშენებს ცხოველი, კარგით. ეხლა შთამომავლობას რო ზდის, თავისთავად ცხადი არის. შთამომავლობას რო არ ზრდიდეს ცხოველი, მაშინ ცხოველი გაწყდება, ხომ? ესე იგი შვილს აჩენს კიდეც და ზრდის კიდეც, კარგით, ეგეც გავიგეთ.
ეხლა ხე უნდა დარგოს. ეხლა მეტყვი თქვენ რა, ხეებს რგავს ხოველი? კი ბატონო, ხეებს რგავს ხოველი. დიახ, თქვენ არ ვიცი მე მაქვს ეს საინტერესო წიგნი, როგორ მოგზაურობენ მცენარეები. აი თუს რომელიმე ცხოველი დაწვა ბალახზე, აიღო იქიდან ადგა, იქ ბირკა ან რაღაცა მოედო, წავიდა ეს ცხოველი სადღაცა, მერე კუდი მოიქნია, ჩამოიფერცხა უყოლაფერდი, ეს სცენარის თესლი იყო თუ რაც იყო, გადავიდა სადღაც ჩამოვარდა, მერე მოვიდა წვიმა, იქ და გავყიდა, ამოვიდა. ან თავისი როცა წვიმა იყო, ტალახში დადის, იქ რაღაცა ყვავილების არის, მცენარეების არის რაღაცები, მცენარისა მარცვლები აყვა, ის მერე სადღაც დაიფერთხა, ჩამოვარდა, მერე იქ გადააქვს მცენარეები. მცენარეები მოგზაურობენ სხვადასხვის მანქანებითაც, რომ იცოდეთ თქვენ. ახლა ზოგს გაუკვირდება, მაგრამ ეს ასე არის, ამას ცოტა ისეთი თემა არის, ახლა ჩვენთან ძალიან შორს არის, მაგრამ ეს საინტერესო რამეა, მცენარეების მოგზაურობა. ახლა ამას დამტვერიანება, დამტვერიანება მცენარეები, თუ ფუტკარის მთელი მცენარეების დამტვერიანების 78% ფუტკარზე მოდის მსოფლიოში, სადაც ფუტკარი სპეციალურად შეყავთ. აი ბაღებში, ამერიკაში მაგალითად ესე არის, მეფუტკრეს ეუთანხმდება ფერმერი, შეყავს ბაღებში და იქ მიდის დამტვერიანება და მეფუტკრეს ფერმერი უხდის ფულს ამაზე. აქ ფულს კი არ გადაგიხდენ, იქით გეტყვიან თაფლი მომეცშიო, ჩემი ბაღიდან არ წაღებულიო, უკუმა ვაკეთებ ჩვენ ყველაფერს და იმიტომ მიდის უკუმა ყველაფერი. ეგრე არ არის, იქ ასე აფასებენ. ეხლა ავიღოთ სხვადასხვა, იქ არის კელი, არის კელი, იგივე ის არის, რო ფუტკარს როგავს, იგივე ბზიკი, იგივე რა. ამათაც ესენიც მონაწილეობენ დამტვერიანებაში, არ გეკონოთ ესენი არ მონაწილეობენ, ქარსაც გადააქვს, მაგრამ ძალიან ცოტა რაოდენობით, ნუ 100%-დან სადღაცა 3-5%-ია ქარსო გადააქვს, დანარჩენი სულ მწერებზე არის. აი ნახეთ, ესე იგი მწერი და ცხოველი მწერებში შედი, მწერები ცხოველში შედი, ესენიც მონაწილეობენ ხის დარგვაში და გამრჩელებაში და ასე შემდეგ. კი, მაგრამ ესე იგი, რაც ადამიანს უთხრეს, რომ 1, 2 და 3, სამივე უნდა გააკეთო, ესე იგი დარგო ხე, გააზარდო ბავშვი და ააშენო სახლი, ამას ცხოველის აკეთებს. და რა გამოვიდა? გამოვიდა ის, რომ ადამიან დაიყვანეს ცხოველის დონეზე. აი ჩემო ბატონო, ეს ცხოველის დონეზეა დაყვანა ადამიანის. ამას ადამიანი ისეს აკეთებს, რომ არ უთხრა თქვენ, მეც რომ არ უთხრა, ისეს გააკეთებს. ახლა კაც რომ უთხრა სახლი არ ააშენოს, იმას თუ ჭირდება, მაინც ააშენებს სახლს, ხო? ესე იგი რა, ხედავთ სად დაიყვანეს ადამიანი. აქ ძალიან ცუდი არაფერი სიტყვა არ არის, ნათქვამი შეიმეცნოს ჭეშმარიტებაო. ეს არ არის ნათქვამი. ჭეშმარიტების შემეცნებაზე არაფერი არ არის ნათქვამი. ხე დარგო, ბავშვი გაზარდო, სახლი აშენო, ეს კი. ამას ისედაც აკეთებს. შენ ის უყარ, რომელიცაც არ აკეთებს და უნდა გააკეთოს. არა, ამაზე არაფერი. რატო? ჭეშმარიტება შემეცნებული ადამიანი არის თავისუფალი ადამიანი. აბა როგორ არის? იონე როგორ ბრძანებს? შეიმეცე ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებს შენ. ხო, ყველაფრისგან. ეს თავისუფალი ადამიანი არ უნდათ. ამათ უნდათ როგორ იცი? მორჩილი ადამიანი. მორჩილება არ არის. ქრისტიანობა მორჩილების რელიგია არ არის, გენაცარ. ქრისტიანობა არის თავისუფლების რელიგია. ქრისტიანობა არის წისვლის რელიგია და არა მორჩილების და თავდაღუნულის და ამის რელიგია. შენ უნდა პირიქით თავაწეული უნდა დადიოდე და განათებული უნდა დადიოდე. აი ამის რელიგია არის ეს. ამას მალავე და ჩქმალავე. და იქ კიდე სხვა რაღაც მოთხოვნები არის. აი წავიკითხო სახარებაში რამე მოთხოვნა, მაგრამ პირველი მოთხოვნა არის შეიმეცე ჭეშმარიტებაო. ჩვენ კიდე გვეუბნებიან, არა, ჭეშმარიტება შეიმეცნებ. თქვენ ადექით და სახლი აშენ, ბავშვი გააჩინე, ის გაზარდე მერე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ შეიძლება, ეს როდესაც ჟღერდება, როცა გაჟღერდა ეს უკვე ჩვენ ვიყავით უკვე თითქმის შესული ვიყავით ცნობიერი სამშვინელის ეპოქაში და სირცხვილია ცნობიერი სამშვინელის ეპოქაში ამას ხადაგებდე. ეს არის სირცხვილი და თავის მოჭრა და ადამიანების ზომბირება. ამას უფალი არავის არ აპატიებს. ვინც გინდა ის იყოს, არავის არ ეპატიება ეს. მეგობრებო, როგორ შეიძლება? ამიტომ ამბობს მე მოვდივარ ცეცხლით და მახვილით. და ამ მახვილი ძალიან ბევრს მოხდება და მიიღებს ძალიან ბევრი მეგობრებო. აი ეს მინდოდა მეთქვა, რაც შეიძლება, რომ ამიტომ როცა რამეს ვკითხულობთ, ეს ცოტა ისეთ ადგილას ეწერა, ეხლა მე არ მინდა ეს თქვა.
ებიტო რომ ამაზე მერე დაიწყებენ რაღაცას ახლა მე არ მინდა უბრალოდ მაგრამ მსმენელი მიხვდება სად არის წაკითხული და როგორ არის წაკითხული და რატომ არის წაკითხული და რატომ იყო დაწერილი ამას ჩემო მეგობრებო რაღაცა მნიშვნელობა აქვს ეს ისე არ არის ეს თან დაიწყოს არა ეს საჭირო არის ვიღაცისთვის და ეს ვიღაცისთვის ეს მიღებულია და რა თქმა უნდა ეს ვიღაცაც ასე იქცა აი ეს ხედავთ აი ამას წერენ აი ამას გვიწევს ეს და ასე უნდა გავაკეთოთ არავითარ შემთხვევაში მეგობრებო ეს ყველაფერი არის წარსულის ეს არის პირველყოფილი ადამიანის ცნება პირველყოფილი ადამიანის აი ქამდე ჩაიყვანეს ადამიანი აქამდე დაანგრიეს ადამიანის სული ადამიანის აზროვნება და როგორ დადეს ხალხი ქუჩაში დააკვირდეს მეგობრებო აი ესე გამ მაპატიეთ რა ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ აი შუშის თვალებიანი ადამიანები დადიან ადამიან სახეზე ვერ წაიკითხო ვერაფერს აბსურდო გაყინული სახე აქვს აი როგორც ხანდაკება არის გაყინული აი ესეთი გაყინული სახეებით დადის ადამიანი რატომ დადის იმიტომ რომ ეს სამი რამე უნდა ესე იგი 3 და 4 3 მაგას მეტი არაფერს არ ფიქრობს ჭამოს ჩაიცვას და ის ბავშვს აჭამ ადამიანში არის 4 სხეული ბავშვი გაზარდოს და აღზარდოს ამაზე ლაპარაკი მაპატიეთ და ძალიან შორს და არის 3 ასე რომ ვთქვათ გონაკოს არ არის ეს უკვე აი რაც მე მოგახსენეთ და ნება გზნობა და ნებელობა და ეს 3-4 ერთად როცა არის აი მე ამაზე დავიწყე და ამაზე ვაგრძელებ ზუსტად მეგობრებო რომ ჩვენ ჭეშმარიტებაში ვიყოთ როგორც 4-ვე სხეულით ისევე ჩვენი გზნობით ნებელობით და გონებით. აი ეს ყველაფერი როცა იქნება ჭეშმარიტებაში, ეს ყველაფერი იქნება ჰარმონიაში. და ეს ყველაფერი როცა იქნება ჰარმონიაში, ადამიანი ჰარმონიული, ეს არის ღვთაებრივი ადამიანი, მეგობრებო. ეს არის ღვთაებრივი ადამიანი. აი ესეთი ადამიანს თუ გვინდა ჩვენ, აი ესეთი ადამიანები ვიყოთ, თქვენ იცით რა სიამოვნებას მიიღებთ, თქვენ ისეთ სიამოვნებას, ღვთაებრივ სიამოვნებას მიიღებთ, რომელსაც თქვენ დედამიწაზე სხვანაირად ვერ ის სიამოვნებები არ იყო ჩვენ რო გვეგონა. მეც მეგონა ახლა, მასე კი არ არის რა ახლა ვითომ ზემოდან ჩამოფრენილი კი არა ვარ. არა, ისე ჩვენ ყველანი ზემოდან ჩამოფრენილები ვართ, რო ვიცოდეთ. ჩვენ ყველაზე ციური სამყაროდან ვართ. აი რო ამბობთ რომ აი მე მოვდივარ ჩემი ახალგაზრდობიდან რამელი ახალგაზრდობიდან ჩვენ მოვდივართ კოსმოსიდან მეგობრებო ჩვენი სული არ ჩვენი ფიზიკური სხეული ეს ბიწიერი არის ეს კოსმოიური არ არის და როდესაც ჩვენ ფიზიკურ სხეულს ტოვებთ და ჩებით ფიზიკური სხეულის გარეშე უკვე ჩვენ ვინა ვართ ჩვენ ვართ სულიერები აი სულიერები მივდივართ იქ საიდანაც მოვედით ამიტომ არასოდეს არ უნდა ვთქვათ აი იცით რა არის იციან ხოლმე მიწა ხარ და მიწათ იკეციო ეს ფიზიკურ სხეულზეა ნათქვა მიწა ხარ და მიწათ იკეციო თორე სულიერ სხეული და ასტრალური სხეული და ესენი არა გენაცვალე ის როგორც იყო ისე იქ წავლენ საიდანაც მოვიდნენ და აზროვნება სად არის აზროვნება ეთერულ სხეულშია და ეს ეთერული სხეულის აზროვნება მიყვება ასტრალურ სხეულს და მიდის აი ასტრალს, ასტრალი ქვია რაც მიდის კოსმოსში, ყველაფერი. ეს მიდის, მახსოვრობა მიდის, მეგობრებო. მახსოვრობა მიდის. თქვენ გაიხსენებთ თქვენი ცხოვრების, იგიჩვენებთ თქვენ ცხოვრების თელ გავლის დაბადებიდან გარდაცვალებამდე, სულ გიჩვენებთ, ხოლო დაბადებიდე კი არ გიჩვენებთ, გარდაცვალებიდან დაბადებისკენ გიჩვენებთ და მერე დაბადებას რომ გიჩვენები, იქ გაჩვენებენ ქრისტე რო გეუბნება, რომ აიღე ჯვარ და გამომყევი. აი მაგრამ მაშინ გაგახსენდება ზუსტად. და მეგობრებო, მე იმიტომ არ ვამბობ, რომ ვიღაცას მორალს უკითხავდე, ვიღაცას რაღაც არა მეგობრებო, ეს ალბათ მე სულ ვამბობდი სკოლა დაამთავრე, იქ დაამთავრე, ნუ ყველას არ გაქვს დამთავრებული, ზოგს 5 უმაღლესი აქვს, ზოგს 3, ზოგს 2, რა ვიცი მე ის რა არ აქვს დამთავრებული, მაგრამ აი როცა შენ მისიაში მიხვალ, მაშინ აღარ იყვი მერე რა. მერე რა, მე დაამთავრე, მერე რა, აი მე აღარ ვამბობ მერე რა მეთქი. მე ინსტიტუტ დაამთავრე, კი, მერე დამატებით ფაკულტეტი დაამთავრე, მერე რა მერე. მაგრამ ეხლა აღარ ვამბობ მერე რა. მერე ის
რომ უნდა შევიმეცნოთ ჭეშმარიტება და მე დიდი მადლობელი ვარ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ვინც მისმენს, იმიტომ კი არა რომ მე მისმენს, არა მეგობრებო, მე ჩემ თავზე არ მაქვს ლაპარაკი და არც არასოდეს არ მექნება ამაზე საუბარი, მე რომ ისმენს ღვთაებრის სიტყვას, რომელიც რომ ჩვენი მე ჩვენ გადავართ მერე შემდეგ საკითხებზე, რა საინტერესო მომენტები იქნება, იცით, ჩვენ გავარჩევთ თითოეულ თავს, ჩვენ გავარჩევთ თითოეულ რატომ წერია, როგორ წერია, რისთვის წერია, რა დროისთვის არის ეს მისაღები, როგორ რაში სულ ყველაფერი არის ეს ძალიან, თქვენ ყველასა გაქვთ ნანახი საიდუმლო სერობის სურათი ქრისტე თავის 12 მოწაფესთან ერთად გაქვთ ეს ნანახი თქვენ ყველას, ხო და ერთმა მითხრა, ერთმა არა ძალიან ბერძნულად რას ეუბნებოდა არავინ არ იცის. როგორ არის ეს აგერ იონეს სახარებაში წერია, წაიკითხე მე-15-ე, მე-16-ე, მე-17-ე თავები და რას წერ. მე უნდა წავიდე, მანუგეშებელი უნდა მოვიდეს. ის გეტყვით ყველაფერს და ასე შემდეგ და აი ეს იმ საღამოს ნათქვამია. ზუსტად გაყიდე სადამ, ესე იგი მეორე დღეს ქრისტეს, ასე რომ ვთქვათ, ქრისტეს გაცემა მოხდებოდა. აი ეს მინდა მომიხსენებია თქვენთვის ჩემო ძვირფასო მეგობრებო. მე ამით მინდა დღევანდელი თქვენი თქვენთან საუბარი დავასრულო. შემდეგი ჩვენ საუბარი გვექნება, მე დღეს მინდოდა ამაზე საუბარი, მაგრამ ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ ხო ხედავთ რამდენი საკითხი არის გასაჭირი. მე მინდა ესე იგი 4 სტიქია განვიხილო. კაცო, ესე იგი დედამიწაზე ეს 4 სტიქია განვიხილო. ფიზიკურ ასპექტში როგორ არის ეს 4 სტიქი განვიხილო, კოსმოსში როგორ არის, ჩვენ განვიხილეთ თუ როგორ არის აქ 64 სად არის, ადამიანშია თვითონ 64, ეხლა ჩვენ განვიხილავთ მე კოსმოსში სად არის 64, ამას განვიხილავთ და მე კიდე მინდა მოგახსენოთ ასეთ რამ, რომ მე ძალიან საინტერესოდ მინდა ამის მოემზადო, როგორ არის ესე იგი სტიქიები, ცეცხლი, მიწა, ჰაერი და წყალი და ეს სად არის მოცემული, რომ ეს ზუსტად გამოსახავდა, გამოისახებოდა პირამიდებში ჩემო ძვირფასებო, თუ რას წარმოადგენს სფინქსი, აი ეს უნდა ვიხილოთ, ისა გავიაზროთ სფინქსი რა არის და რა ხდება და რატო დგას სფინქსი ისე როგორც დგას და ასე შემდეგ. და ჩვენ შემდეგ საუბარში გვექნება ასე რომ ვთქვათ პირამიდებზე საუბარი და პირამიდის გარშემო საუბარი და თვითონ სფინქსის შესახებ ვისაუბრებთ, რა კავშირი აქვს მას სახარებასთან. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემის, ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი, ნუ რამოდენიმე წუთი არის ეს მეორე ნაწილი, მაგრამ თავს მივეცი უფლება, რომ ეს მეორე ნაწილი მიბული ყოფილიყო აი პირველთან, რა თქმა უნდა, მინდა ზოგირას მოგახსენოთ, რაც საჭირო არის. ჩვენ ვიწყებთ ესე იგი კვირა დღე, ეს არის 13 რიცხვი და მაინდამაინც დიდი აი ეს კვირა მთლიანად ძალიან დიდი დადები, პირველი დღეები ცოტა ისეთი უარყოფითი ენერგიის მატარებელი დღეებია, მაგრამ თქვენ ახლა მე ერთ რამეს გეტყვით, თქვენ ისინი ნუ შეგეშინდებათ რომ აი ეს არის და არ შეიძლება და რაღაც, არა მეგობრებო, ფრთხილად ვიყოთ. თორემ ის ახლა არაფერი არ გააკეთო, ასეთი ამბავი გარეთ არ გავხვიდო და მამას არავინ არ ამბობს, მაგრამ ვიყოთ ფრთხილად, მეტი არაფერი. ახლა ზოგი ლაპარაკობს ესე ზოგი რა, მე ჩემი საქმე არ არის, მე უბრალოდ ვამბობ ამას. აი მაგალითად 13 რიცხვი, 13 ივნისი, აი ურთიერთობა კოლეგებს შორის და შეიძლება მეზობლებს შორისაც იყოს, შეიძლება რაღაცა რთულდება, რთულდება, ამიტომ მოერიდოთ. ისიც მოერდო თუ განსაკუთრებული ეს არ არ დავგეგმოთ არანაირი საქმიანობა. რატომ იცით? იმიტომ რომ დაბნეულობას აქ ამ დღეს ადგილი და დაბნეული ადამიანის მიერ დაგეგმილი საქმიანობა რა თქმა უნდა კარგად ვერ მიდის. აი ძირითადად ეს არის. მე 14 რიცხვში აი ეს ახალი საქმის წამოწყება ასევე იგივე დღე მიდის თითქმის 14 რიცხვშიდაც, მაგრამ კარგი არის ამ დღეებში რაიმე ესე იგი
წასული საქმეების და დაგეგმარების გაანალიზება, გავაანალიზოთ. როგორ შეიძლება გაკეთდეს, როგორ არ შეიძლება გაკეთდეს, ასე. ამისთვის ძალიან კარგია. 15 რიცხვი შედარებით უკეთესი არის. 15 რიცხვი შეიძლება წამოიწყოთ ნებისმიერი ინტელექტუალური საქმიანობა, ძალიან კარგი არის. ახალი ურთიერთობები ძალიან კარგი არის. და ნუ ეს შეიძლება 15 რიცხვი დადებითი ენერგიის მატარებელი დღე არის. 16 რიცხვი არის იგივე ძალიან ძიმე პერიოდი. 16 რიცხვი არის ძიმე პერიოდი ნებისმიერი ახალი საქმის დაწყებისთვის. ძველი საქმის გაგრძელებისთვის არ არის ლაპარაკი. ძველი საქმის გაგრძელება ისე როგორც იყო, ისე შეიძლება გააგრძელოს. ფინანსური საკითხების გადაწყვეტა 17 რიცხვია კარგი. ფინანსური საკითხების გადაწყვეტა, მაგრამ აი 17 რიცხვში შემდეგ რა ხდება, იცით? აი დღის მეორე ნახევარში იწყება უკვე ილუზიები. მოდის უკვე ილუზიები, ამიტომ ცოტა ფრთხილად ვიყოთ ფინანსებთან. უშუალოდ ქერას გეკუთვნით, ეს კი შეგიძლია გააკეთოთ, მაგრამ აი სხვასთან დამოკიდებულებაში ან შესხება იქნებათ, რაღაცა იქნებათ, ცოტა თავი შეიკავეთ, იმიტომ რომ ილუზია მოგეჩვენებათ ჭეშმარიტებათ. მართლაც მოგეჩვენებათ ილუზია და აქ თქვენ წააგებთ. აი ამას გთხოვთ მე, რომ აი ეს ასევე მოერიდეთ დღის მეორე ნახევარში კონფლიქტურ სიტუაციებსაც. აი ესეც არის როგითაც მართალი. 18 რიცხვი. 18 რიცხვიანი ნებისმიერი საქმიანობისთვის ძალიან დადებითი, წარმატებული არის. ყველანაირად შეგიძლიათ საქმიანობა ყველა კუთხით წარმართოთ. და 19 რიცხვი კვირა დღე. კვირა დღე არის ერთ-ერთი საუკეთესო დღე ამ კვირის განმავლობაში, ყველაზე კარგი საუკეთესო დღე არის 19 რიცხვი ნებისმიერი საქმიანობის დასაწყებად, ნებისმიერი საქმიანობის მოსამთავრებლად, ნებისმიერი ყველაფერი შეგიძლიათ ამ დროს გააკეთოთ, ხოლო რა თქმა უნდა, ყველაფერი დაკვირვებით და ნუმიენდობით, ისე ბრმათ ნურაფერს ნუმიენდობით არ ვიცეს, მე თვითონ არ გიჩერდ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ კვირა დღე ეს არის ღვთაების დღე. და კვირა დღეს აუცილებელია ლოცვის ავლენა, აუცილებელია და კვირა დღე მიუძღვნათ ჩვენ უფალს, რომელიც არის ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, წამმართველი, ჩვენი ცხოვრების წამმართველი, მას დაუთმოთ. იქ ლოცვა იქნება, იქ ჩვენი მიცვალებულებზე ასევე წავიკითხოთ, ჩვენი სახარებიდან რაღაც ადგილები წავიკითხოთ მათთვის, ეს ძალიან კარგი იქნება. და აი ასე შემდეგ კიდევ მე მინდა შემდეგ კიდევ გადაცემაზე მე ნამდვილად მოგახსენებ აი თვარის ასტროლოგიურ კალენდრის შესახებ, სადაც თვარის ასტროლოგიურ კალენდარში მოცემული არის, აი მოცემული არის მაგალითად, ნუ გადაატვირთავთ გულს, ხერხემალს და სხვადასხვა ორგანოები არის კიდევ იქ. არის მაგალითად ვაზის შეწამვლის პერიოდი, როდის იწყება, არის ასეთ რიცხვებში არის ფუტკრის ოჯახის დამუშავება, როდის ხდება, შემდეგ ბაღჩებებსა ბოსტნეულების მოვლა, ჩემობატონო, და აგრეთვე დასაწყის ლოგინის გამზეურება და ასე შემდეგ. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, მეგობრებო. აი ეს არის თვარის ასტროლოგიური კალენდარი, რომელიც აი აქ ყველაფერი წერია და რა თქმა უნდა მშენებლობაც არის მოცემული. ზოდიაქოს რა ნიშნის დროს მშენებლობის რომელი ნაწილი შეიძლება ჩავატაროთ და რა მშენებლობა შეიძლება ამ დროს იქნეს მიზან შეწონილი. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ჩემო მეგობრებო, ჩვენ გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ ჯანმრთელობასა და წარმატებას.